უბაბუი მხოლოდ სასხამაჩვენე. ცოტა მოიტმინე ბაბუ და ყველაფერს გაჩვენე. მაგა. მედი ბაბუ, შედი. ჩვენი დიდების ხმალი მე რომ გიყვებოდი, აკინახებ. მე ვარ ავი მუსაიფი, გახთა ბატონი ირაკლისა. ბაბუ, ეგ რას ნიშნავს? ეს ხმალი მტერს ავადე მუსაიფებოდა. ამ ხმლით მოგებულია უამრავი ბრძოლა. შენც უნდა გახდე მტრისთვის ავად მომსაიფე და შენც უნდა მოიგო შენი ქვეყნისთვის უამრავი ბრძოლა. კარგა დაიმახსოვრე, ბაბა. ავი მუსაიფი, გახთ ბატონი ირაკლისა. ეგ რას ნიშნავს, мама? ეგ ნიშნავს, რომ იყო ავად მომუსაიფემ მტერთან და ყოველთვის დაამარცხო ბრძოლის ველზე.